გიყვარდეს ბათუმი და უყვარდე მასაც. რას ნიშნავს ბათუმელობა თითოეული ბათუმელისათვის? ამ ერთ კითხვაზე გაცემული სხვადასხვა პასუხი. საინფორმაციო გამოშვების ყოველკვირეულ გუფიკაში ბათუმელი. ლევან, რას ნიშნავს იყო ბათუმელი? მე ერთხელ დავწერე ამის შესახებ ერთ პატარა კუპლეტში, რომელსაც წაგიკითხავ. შეიძლება ეს ადრე დაიწერა და ესე გამოიყურება. ნიჟარა ჩემი მსოფლიოა, სამშობლო ჩემი აჭარა. არაფერია ისე მართალი როგორც ზღვა, მიყვარს ბათუმის მიწა და ცალ. ბათუმელობა ჩემთვის ნიშნავს იჯდე ბამბუკის კაფეებში, ზღვისპირა კაფეებში და სხვა გამაგრებელი სასმელები. წერო ის რაც გაწუხებს. გაიზიარო ამ ქალაქის ტკივილი, ამ ქალაქის სიხარული. განისადო მისი ყოველი წამი, რომელიც დიდი ბედნიერება. ანუ ამაში გულისხმობ წინსვლას, შენებას. თუ შემოქმედი ხარ, ეს ასახო ყველაფერი შენ შემოქმედებაში. მე ერთხელ თქვი, რომ მე ბათუმელი ვარ, მაგრამ პირველ რიგში ვარ კოსმოპოლიტი და შემდეგ ვარ ბათუმელი. ესეთი რაღაცა ჩემთვის ბათუმელობა. მისთვისაც კი მოვისმით დროინდენია, როცა არ ძალგიც მის გარეშე. თუმცა სინამდვილეში ვამბობთ, რომ დრო მაინც ცოტა გრჩება ყველაფრისთვის. მისი დეფიციტია თითქოს. ეს ილუზიაა, წუხილი, ფიქრი თავს არგვანებებს, სხვასავით უკიდე განოა, გადაიფრენს სულიდან გულში, ქვეცნობიერში, სადაც იდეების სიუხვეა, ძველი და ახალი, სხვადასხვა, განსხვავებული, საიდან, როგორ ან რატომ. ქალაქის ქუჩებში მოლიცლიცემ ზისხივებით მიაბიჭებ და ცაზე ღრუბლები ეხლა სულ სხვაა, ვიდრე სახლიდან გამოდიოდი. სხვა რა კურსია? დიახ. დრო ყველა მოძრაოს, მაგრამ სინამდვილეში შენ დგეხა და შენ სირგული მოძრაოს მთელი მსოფლიო. ხალხი სიმცირეა, მიყვარს ასე დროს სეირნობა, ინკოგნიტოდ, მაგნოლიების სუნელი შემოგებება, მათ სურათ რო შეგიტყვევს და აგედევნება, გულში ეფერები, ხარბად ისუნთქავ მის სურნელს. პოლიციას ეს სურნელი ალბათ სულაც არ ანაღლებს, წესრიგი უნდა დაიცვას. ბომ შესაუბრება ერთ-ერთი, სიგარეტის კოლოფს აწვის, ვინიც ის იქნების გადაცმული აგენტია საიდუმლო მისიით, რომელსაც სურს გამოაფხიზლოს მოსახლეობა პარაშუტებით დაშვებული მისნაირი ბომჟებითად, რომლებიც კიდევ უფრო მეტ სიბრძნეს და სიახლეს მოუტანს ამ ზღვის ქალაქს. ჭადრაკის მოყვარულთა კლუბში მოთამაშე ძველი ბათუმელები მაგინ დებთან გარინდულა. დიადი ბრძოლებია მოსალოდნელი, დედოფალი კი ნებივრობს, სადაც მოესურება იქ დასკუბდება. წამომყვეს მე, რა დაშავდება ამით. თუთიყუშების რეამული არ გვევს სიჩუმეს. ახლა ხომ ოქტომბერია, ცარიელია კაფეების ზღვისპირას. პრომენადაზე დარბაისელი ბათუმელები სეირნობენ მხოლოდ. აქა-იქ ქალაქის სტუმრებიც ხვდებიან. ისინიც დარბაისლურად. რიგრიგობით ჩაწყობილი ველოსიპედები მოწყენილან იქვე. სამედიცინო დახმარების კოშკი ისევ ძველებურად დგას. მახსენდება ბავშვობაში მის კიბეებზე, რომ ავარდებოდი ხოლმე და სიმაღლიდან გადავყურებდი უკიდეგანო სივრცეს, ცელკად, ზღვის მლაშეწყლისაგან სველთმიანი კაპიტნომაზე მეოცნები ბავშვი. მახსენდება. ერთხელ ერთმა მეგობარმა მითხრა: მიუხედავად ამისა, მაინც ხარ კაპიტანიო. დავიჯერო? ტალღები ირიბად ასკლება ნაპირს. ზღვის გუგუნი ახშობს სევდას ამ ქალაქზე. უკვე ნაპირთან ვარ. როგორ დაწეულა სხვა, კანტიკუნტად მოსჩანს ქვებზე გაწოლილი უცნაური სილუეტები. ჩემი ტალღების საიდუმლოც აქვე. შევეცდებოდი ბათუმის პოტენციალი წარმომეჩინა. იმიტომ რომ მე ვიცნობ ძალიან ბევრ კარგ ბათუმელს და ჩვეულებრივ ბათუმელს, რომლებიც საერთოდ არ ჩანა. ეს ხელოვანი შეიძლება იყოს, ეს შეიძლება იყოს ჩვეულებრივი კოლექციონერი, მუსიკოსი და ასე შემდეგ. უბრალოდ ბათუმელი. და მათ შესახებ არავინ არ იცის თითქმის არაფერი. და მე გამოვიყენებდი ამ პოტენციალს. ანუ შევეცდებოდი, რომ იმ ხალხს, ვისაც ეს ეხება, მიაქციონ ყურადღება ხელოვანებს, ბათუმელებს. აი ამას შევცლედი, იმიტომ რომ ნაკლები ყურადღება ექცევა და შემოქმედისთვის ეს
ძალიან თქეუნეულია. ჩემთვის ბათუმი ახალია, ახალგაზრდა, ახალი სისხლით სავსე. Და მინდა ვხედავდეს სულ აი ამის გამოხატულებებს, რაც შეიძლება მეც ჩვენს ქალაქში. ეს ახალგაზრდავე მინდა გაგრძელდეს ყოველთვის. ანუ არასოდეს დავერებულიყოს. აი 10 წელი როგავა, 20 წელი როგავა, 100 წელიც როგავიდე, სულ ახალგაზრდა იყოს მინდა ბათუმი. მე მიყვარს ჩემი გულის კანიბალი ნოემბერი. სხვაში გარინდული ლაინერი ბურუში. Swiss spontaneური გამოფენებით პლაჟზე ბათუმში. აი ლამპიონზე შემომსტარა ყვავი. ქოლგიან ბათუმელებს ათვალიერებს შავი თვალებით. ავი. მე მიყვარს, როცა ალამაზებ ჩემს ოთახს ყვავილებით. მე მიყვარს ნოემბერი, მისი მუსიკის თამაგონებელი წამი. მიყვარს ჩემი გულის კანიბალი ნოემბერი, მისი ცივი ჰაეროვანი ღამე, ჩემი სიცოცხლის ვასყვავების შუქით. მოფენილი მიყვარს ჩემი გულის კანიბალი ნოემბერი აი ლამპიონზე ჩამომჯდარა გაწუმპული ყვავი და გიყურებს შავი განგმირავი თვალით მე მიყვარს ეტლის ბორბალთა გრძელი ზოლი წვიმიან ასფალტზე სადაც მის დასასრულში სუფევს ჩემი გულჩათრობილი ნოემბრის სიმღერა